მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი ჟენელი და დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემს მორიგ და ახალ ვიდეოს და როგორც იქნა უკვე ჩვენ ამ ვიდეოს გადაღებას ვახერხებთ Xbox-ით. როგორც იქნა მოვაგვარე ის მცირედი პრობლემა, რომელიც ამ ყველაფერში ხელს მიშლიდა და უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან აქტიურად და ძალიან კარგი და ხარისხიანი ვიდეოებით დაგიბრუნდებით. ჩემი დაბრუნება მინდა ესე ვთქვათ, მცირედად ავღნიშნო და ამის აღსანიშნავად მინდა გავაკეთო მცირედი გათამაშება. მე როდესაც არხი გავაკეთე, ისედაც დაკვირდით, რომ არხზე მექნებოდა გათამაშებები და ეხლა მოდი ესეთი რაღაცა ვქნათ. ვარ 133 გამომწერზე, ვინც იცით და ვინც არ იცით. გთხოვთ, რომ ეხლავე გადახვიდეთ და გამოიწეროთ არხი და რას ვაპირებ ეხლა? როცა ავალ 150 გამომწერზე, რენდომად ავარჩევ ხალხს, რომელთა შორისაც გავათამაშებ პირველ ეტაპზე სატესტო რეჟიმში 80 Robux, აი ამ თამაშში Block Strike-ში, რომელიც არის ჩემთვის ძალიან მაგარი თამაში, ესე რომ ვთქვათ, ყველაზე საყვარელიც Roblox-ში და ძალიან კარგი თამაშია ამგვარი გათამაშებებისთვის. მაქვს ჩემი private-ი, რომელზეც დაგამატებთ. მაქვს ასევე Discord ჩათი, რომელშიც ჩავარდებით, ის რენდომად არჩეული ადამიანები, დავლინკავ ამ ყველაფერს და ეგ ყველაფერი მოგვარდება და იქნება ესეთი მცირედი გათამაშება. ეს იქნება სატესტო რეჟიმში გათამაშება, თუ რამდენად მოხერხდება და როგორ გამოვა 150 გამომწერზე, ხოლო უფრო და უფრო მასშტაბური გათამაშება, როგორც არის 200 და 300 Robux-ის, იქნება უკვე 200 გამომწერისდან ზემოთ. მაგ უკვე ძალიან ბევრი ხალხი იქნება ჩართული, ეს პირველადი გათამაშება ალბათ 10 კაცში ან 15 კაცში გაიმართება და ვინც ახლები ხართ გამომწერებში ბევრად უფრო მეტი შანსი გაქვთ, ასე რომ გთხოვთ, რომ ეხლავე გადახვიდეთ, დაპაუზოთ ვიდეო, ჩასქროლოთ ქვევით და გამოიწეროთ ჩემი არხი. მეტი ისეთი ამ ვიდეოში არაფერი არ იქნება, უბრალოდ ინფორმაცია მოგიტანეთ და ვნახოთ როდის ავალთ 150 გამომწერზე, რომ დაიწყოს ეს გათამაშება. გთხოვთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. ნახვამდის.